მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა, ჩვენთან არც მოერთეს. მერთმა დაგვიცვით, მერთმა გაგაძლიერეთ, მერთმა მადლი, წყალობა და სიკეთე არ უნდა გვითითოთ თქვენთანაც. მინდა რომ უპირველეს ყოვლისა ტრადიციულად დღევანდელი წმინდანების ხსენების დღე მოგივიცოთ, დღევანდელი წირვის მადლი გეწეულდეთ. ხშირად მიყვარს ხოლმე მადლი ხა წმინდა გაგიმეორეთ, რომ ჩვენ ყურადღებით უნდა ვაკვირდებოდეთ იმ წმინდანების ხსენებას, რომელსაც ეკლესია აღასრულებს ყოველდღიურად. მე ბევრჯერ მითხოვს ხოლმე, წმინდანებად არ იბადები, წმინდანები ხდები. წმინდანება, წმინდანობა ადამიანის არჩევანი და არჩევანის ბოლომდე სიყვარულით ერთგულება არის. წმინდანობა შეუძლია ყველა ადამიანს. ყოველი ადამიანი არის მოწოდებული წმინდანობისთვის. აი, ადრე მოგიხევით, მე მგონი თქვენ ერთხელ გადმეგადიმეულით რა. ერთხელ ჩემი პატარა შვილი შემეკითხა, ბაღში მიმყავდა რა, მაშინ ჯერ კიდე ბაღში დადიოდა და გზაში მიმყავს და მეკითხება, უცე რაღაც ერთ მოულოდნელი შეკითხვა დაამიშვა. შენ რა უნდა გამოხვიდეო? ეხლა არ არის რა ისეთ სულელი ბავშვი რა და ყოველთვის ისე უსმენხულია რა, პირიქით ჭკვიანია და ყოველთვის დაზრუნებელი ეხლა. ვიხვდი რა ხა ტკვილა არ შემეკითხა რა. მაინც რაღაცაც უნდა გავიკვირო და უთხარი რომ მეთქი მამა მეთქი ხა მე მეთქი რაც მინდოდა გამოსულიყავი გამოვედი მეთქი აგერი. სკოლის მერე ავირჩიე მეთქი, ეს გზა მეთქი, იქ სემინარიას დამთავრე, აკადემიაც მეთქი, მე რაღაც გავიარე რაღაც ეტაპი ჩემი ცხოვრებისა, სასულიერები რომ დულოვნდო და მთელი გამოვედი მეთქი. პატარა პაუზა გააკეთა, თითქოს დაკმაყოფილდაო, მაგრამ მერე კიდე მეკითხებ, მერე რა უნდა გამოხვიდე? თოდა ვიქტი რომ თავს არ დავანებებდა რა. მერე უფრო კარგად დავფიქრდი რა და მივხვდი რომ ცოტა სხვა შეკითხვა იყო, რასაც მეკითხებოდა რა. და მეც მე რაღაც ერთმა მიკარნახა რა, ფარულმა ანგელოზმა რა ვიცი მეც იყო რა. მე ვთხარი რომ მე მეთქი წმინდანი მინდა რომ გამოვიდე მეთქი რა. ეს უკვე მოეწონა, ამან დააკმაყოფილა. და მე რაც მივხვდი იცი, რომ ეს შეკითხვა ჩემთვის დაასმევინა ღმერთმა ამბავში. მე დამაფიქრა იმაზე, რომ რა მინდოდა და რისთვის ცხოვრობდი, ასე მსახურებოდა ჩემი ბლობა. ანუ მღვდლობა და ნებისმიერი ამქვეყნიური საქმიანობა და პროფესია ადამიანისა, რაც სადაც თავმა საქმიანობა არ არის არანაირად გულგაჩერება, არ უნდა იქცეს ადამიანისთვის თვითმიზნად. არამედ ადამიანს უნდა ჰქონდეს ძალიან ისე მკაფიოდ გამოხატული მიზანი ცხოვრებაში. და თითოეული ჩვენთაგანის, თითოეული ქრისტიანის მიზანი, ვისაც ქრისტე ყავს შემოსილ ყვანგუს პირდაპირ პავლომის ხვრიო, ვის ქრისტეს მიერ ნათელვირეთ, ქრისტე შევიმოსეთ, ქრისტიანად ვიწოდებოთ, უნდა იყოს წმინდანი. იცით თქვენ რომ პირველ ქრისტიანებს წმინდანებს ეძახდნენ? წმინდანებს ეძახდნენ, იმიტომ რომ სიწმინდით ცხოვრობდნენ ისინი, ქრისტე შემოსილნი იყვნენ. აი იმ სულიწმინდის მადლს უფრთხილდებოდნენ, რომელსაც ნათლისღების ჟამს იღებდნენ. იმ დროს ხო ის მადლი გადმოდის, რა მადლის გადმოვიდა ზუსტად მოციქულებზე 59 დღეს. ჩვენ უბრალოდ ამას უდიერად ვეპყრობით, თორე სწორედ ის მადლია ჩვენზე გარდამოსული ნათლისღების დროს. აი მირონცხების სახით, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ხოლმე ყოველთვის. თითოეულ ჩვენთაგან შეგვიძლია გავხდეთ მოციქულთა წყორი, თითოეულ ჩვენთაგან შეგვიძლია გავხდეთ ღირსი მამები და დედები, მოწამენი, აღსარებელნი. მაგრამ ეს ჩვენი არჩევანი უნდა იყოს, ეს ჩვენ უნდა მოვინდომთ. ჩვენ თუ არ მოვინდომთ, ისე არ გამოვა არაფერი. აი ნახეთ, მე ხშირად მიყვარს ხოლმე ამის გამეორებაც. ადამიანის ცხოვრება და გადარჩენა არ არის მხოლოდ ღმერთზე დამოკიდებული. ღმერთმა ჩვენ თავისნაირებად დაგბადა, თავის ხატებად და მსგავსებად შეძლო თითოეული ჩვენთაგან. და ურთიერთობისთვის აუცილებელია ორმხრივი სულიერი, ორმხრივი ნაბიჯების გადადგმა. მე შეიძლება თქვენ მიყვარდეთ თითოეული ჩვენთაგან, მიუხედავად იმისა, თქვენ როგორ მომექცევით მე. თქვენ გეყვარებით, არ გეყვარებით, მიღალატებთ, მიერთგულებთ, ზუგში ლახვარ ჩამატყავ თუ ჩემზე იოცებ და დღედაღამე რა ვიცი მე მოგელანდებით, არა აქვს ამას მნიშვნელობა. მიუხედავად ამისა, მიუხედავად თქვენი დამოკიდებულებისა და თქვენი განწყობისა, მე შემიძლია რომ მიყვარდეთ თქვენ. აი სულ რომ მთელი ცხოვრება მტრობდეთ, სულ რომ გადაკიდებული იყო ჩემზე, მე მაინც მაქვს უფლება და შემიძლია რომ მიყვარდეთ თქვენ.
მე თქვენ ამაში ხელს ვერ შემიშლებ. მე თუ ეს მინდა, თუ ეს ჩემი არჩევანია. მაგრამ იმისთვის, რომ ჩემი და თქვენი ურთიერთობა შედგეს, ამისთვის ხოლმე ჩემი სიყვარული არ არის საკმარისი. ურთიერთობისთვის აუცილებელია ორმხრივი სიყვარული. ერთობა უნდა შედგეს. ორთა ერთობა, აქედან არის ურთიერთობა. შეუძლებელია სხვანაირად წარმოუდგენელი. და ნახეთ, ღმერთმა თითოეული ჩვენთაგანისათვის თავი გაწირა. ჯვარზე გაეკა. სისხლი დაღვარა. ღმერთმა, ხალხო, თქვენ ფიქრობთ, რაზე გელაპარაკები? სამყაროს შემოქმედმა რამხელა სიყვარული გამოავლინა ჩვენს მიმართ. ვის მიმართ? ქმნილებების მიმართ. როგორ შეიყვარა უფალმა თავისი ქმნილება, როგორც უციკულეამბურ სახარებაში, როგორ შეიყვარა უფალმა სოფელი, ესე ვითარმე ძეცათვის იმ მხოლოდ შემული მოსამასო. ახეთ რამხელა სიყვარული გამოავლინა ჩვენს მიმართ უფალმა. ჩვენი გულისთვის სიკვდილსაც არ მოერიდა, სამყაროს შემოქმედი, უკვდავი, მარადიული, მოკვდა ჩვენი გულისათვის. მერე აღდგა, ჯოჯოხეთი დაარღვია, ეშმაკი შემოსა, სასუფეველის კარი გაგვია, ღმერთთან შეგვარია, გაღმრთობის საშუალება მოგცა კვლავ, რომელიც ჩვენ მოსპობილი ჰქონდა ცოდვიდაცემის შემდეგ, ღმერთთან შეერთების. აი ამის საშუალება დაგვიბრუნა ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს. გიფიქრიათ სიტყვა 64-ზე? 64-ის რამოდენიმენაირად ციფრავი, მაგრამ ჩემთან გულთან ყველაზე ახლოს მაინც მოდის აი ეს გამარტება, რომელსაც გეტყვით. ნახეთ. მეოთხე სამში. აი ადამიანის სწორედ ამისთვის შეიქმნა, რომ მეოთხე გამხდარიყო ყველა წმინდა სამებასთან. მადლი, რა თქმა უნდა, ბუნებით ღმერთი ვერასოდეს ვერ გახდება ადამიანი. აი ნახეთ, რა დაუბრუნა ადამიანს ღმერთმა. რისთვის დაბადა ღმერთმა ადამიანი. რამხელა რამე აღასრულა თან ისე, რომ არ დაგაყვედრა, არ გეუბნევა ამას ყოველ დღე, ყოველ წუთს და ყოველ წამს, რომ მე შენი გულისთვის ჯვარზე გავეკარი და აბა შერას აკეთებ და რითი მიხდის. არა, პირიქი. დღესაც ყოველ წუთს და ყოველ წამს ზათარევ შენი გულისთვის ჯვარზე გავეკრათ. ესეთია ღმერთი, ესეთია სიყვარული, სიყვარულს სხვაგვარად არ შეუძლია. და კიდევ ერთხელ გეუბნებით, იმისთვის რომ ჩვენი ურთიერთობა, ანუ ერთობა შედგეს ღმერთთან, აუცილებელია უკვე ჩვენი მხრიდანაც ეს სიყვარული. თორე ღმერთს უყვარვართ, კი? აი რაც გითხარით, ღმერთ ჩვენ ხელს ვერ შეუშლით ვერანაირად. ვერანაირი ჩვენი ცოდვით, ყველანაირ ჩვენ ცოდვაზე, უჟულოებაზე, უზნეობაზე, დაცემულობაზე მაღლა დგას ღმერთი, ამაღლებულია, აღმატებულია. ვერ შეუშლით ხელს ვერანაირად. ამაში, სიყვარულში ჩვენს მიმართ, მაგრამ აი ჩვენ ცხონებაში შეგვიძლია რომ ხელი შევუშალოთ. იმიტომ რომ ჩვენ თუ მადლიერებითა განვიშვალეთ, ჩვენთვის ჯვარცმული ღმერთის მიმართ, ჩვენთვის მომკვდარი ღმერთის მიმართ, ჩვენ თუ არ გამოვხატეთ ის სიყვარული, რაც საჭიროა, ის მადლიერება, რაც საჭიროა, და ჩვენ თუ საპასუხო სიყვარულით არ უპასუხეთ ღმერთზე, ჩვენს თუ არ უთხარით, რომ უფალო, მიყვარხარ, მე მადლიერი ვარ შენი საოცარი სიყვარულის ღმერთო, მეც მინდა შენთან, შემეწირ, ძალა მომეცი, რომ მეც როგორღაც გამოვხატო ეს მადლიერება და ეს სიყვარული შენს მიმართ, უფალო. და როგორ უნდა გამოვხატო? ცოდვაზე უარეს და ღმერთის შეყვარებით. აი ეს არჩევანი გვიდგა ჩვენ მთელი ცხოვრება. ღმერთი ავირჩიოთ თუ ცოდვა ავირჩიოთ? მსახურება ავირჩიოთ და სიყვარულის გზა ავირჩიოთ თუ ეგოიზმის გზა ავირჩიოთ და ჩვენ ვიმსახუროთ ყველანი აქ? აი ეს არჩევანი გვიდგა ცხოვრებისთვის, გახსოვთ. და ღმერთმა შეგვაძლებინოს თითოეულ ჩვენთაგანს, რომ ღირსეული არჩევანი გავაკეთო და მე მივიდავწყე ჩემი დაბეგება, რომ როდესაც წმინდანებს იხსენიებს ეკლესია, ყოველთვის გადავალოთ ხოლმე თვალი, ესე ცალი თვალი მაინც გადავალოთ ხოლმე იმ წმინდანების ცხოვრებას. და ვნახოთ, რატომ გახდნენ ისინი წმინდანები. სწორედ იმიტომ, რომ აი ეს აირჩიეს, უფალი აირჩიეს, სიყვარული აირჩიეს. სიყვარული კიდე რა არის? მსახურება, თავდადება, თავგანწირვა, სხვისთვის ცხოვრება,
სხვისთვისო ცხოვრობდა ეს რომ გიხარია, ეს რომ გაბედნიერებს, სხვისი სიხარული რომ გახარებს და გაბედნიერებს, აი ეს არის სიყვარული. აი ეს არის უფლის გზა. რამას ვიჩერებ? თუ ეგოიზმის გზას ვიჩერებ. და ჩვენ გვინდა რომ მომსახურებულოს ფერი სამყარო. აი ამაზე უნდა დავფიქროთ ყოველთვის. გაგაძლიეროთ უფალმა და ინებოს ღმერთმა, რომ თითოეული ჩვენთაგანი გავწყინებულიყავით. ზეცის კაბადონზე თითოეული ჩვენთაგანი გავხდარიყავით წმინდანები. აგვირჩიოს ქრისტეს გზა. არასოდეს არ მომჯობინებულ ვინოს ცოდვა ქრისტეზე. ყოველთვის ქრისტე აგვირჩიოს. ყოველთვის სიყვარული, სიკეთე აგვირჩიოს. შეგვაძლებინოს უფალმა. ერთმა გამოსონოს ჩემო ძვირფასო, ყველა ვიცვალოთ, ვისახელდეთ ჩვენ წირვა აღავლინოს დღეს. ნატალიას გამოსონოს უფალმა, როდერძის გამოსონოს უფალმა, ნანას გამოსონოს და თემურის უფალმა. ნიკოლოს, კონსტანტინეს, ყველა ჩვენ საყვარელ და ძვირფას ადამიანს, ვისახელდეთ წირვას, ვისაც მუდამ ვიხსენიებთ, ვინც მუდამ ჩვენს გულში არიან და გახსოვთ. ისინი ცოცხალნი არიან. ცოცხალნი არიან ისინი. ისინი ჩვენს ლოცვას ელია. ჩვენ არ ვიცით ვინ გამართლდა ღვთისწინაშე და ვინ ვერ გამართლდა. ეს ჩვენთვის დაფარულია. ამიტომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვილოცოთ და იცოდეთ ის ვინც გამართლებულია, ან ის ვინც წმინდანთა დას შეუერთდა, ძალიან დიდი კარნიერება აქვს მათ და იცოდეთ რომ ისინი აქეთ გვეწევიან ჩვენ და მათი ლოცვა ჩვენ აქეთ გვიბრუნდება. ათმაგად და ასმაგად ჩვენს მიერ აღვლენილი მათთვის. აქეთ ვიბრუნდება და აქეთ ვეწევიან, ვინც ვერ გამართლდნენ, ვისაც გაუჭირდათ, იცოდეთ, რომ იმა ძალიან დიდი მოგე შეეძლებათ, როდესაც ხედავენ მათი სულები, რომ აქ ვიღაცა მათთვის ლოცულობს. და მით უმეტეს, როდესაც წირვა აღევლინება მათ სახელზე, ეს არის ზეიმი მათთვის. საუკუნო განსასვენებელი დაუკვიდროს ღმერთმა თითოეულ მათგან, ჩვენ მოგცეს ცოცხალის არწმუნოება და შეგრძნება ღმერთის და მათი სიცოცხლისა. თუმ ჩვენც ღირსეულად და სიწმინდით ვიცხოვროთ და სიწმინდით დავასრულოთ ეს ცხოვრება და გადავიდეთ მარადილ სახარებში და ბედნიერებაში. დაგლოცოთ ღმერთმა, გაგაძლიეროთ წყალობა, მადლი და სიკეთე ამოცანოთ. ჩვენთან არსებობს.